მარიამ ბახტურიძე, 7 წლის, სწავლობ ქალაქ რუსთავის მეოცხე საჯარო სკოლის პირველ კლასში. ჩემი ჰობია ხატვა. ძალიან მიყვარს ხატვა. 3 წლიდან ხატავ. იმიტომ მიყვარს ხატვა, რომ ფურცელზე გადმოცემ ჩემ ემოციებს და ჩემს წინ მიქნება ჯადოსნური ფერადი სამყარო. ერთ-ერთ ლაივ ჩართვაში დავნახე ანის ვიდეო და ყოველთვის თუ არ კურს ვადევნებ და ვხატავ ანისთან ერთად. იმიტომ მიიღე პატარა ხატვაში მონაწილეობა, რომ ძალიან მინდოდა იქ მონაწილეობა და დიდი გულით და სითბოთი დავხატე ჩემი ნახატი ჩიტები, რომელიც ძალიან